ჩვენი მთავარი სათქმელი, მსულიად საქართველოს მთავარი სათქმელი არის, რომ დასრულდეს ყველა სახის ძალადობა, დასრულდეს ყველა ის არალეგიტიმური და ძალადობის შემცველი განწყობილების მიღება, როგორიც იყო დღევანდელ დღეს, როდესაც ახალგაზრდებს შეუფარდეს პატიმრობა, ორთვიანი პატიმრობა და ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ბათუმელი ზვიად ცეცხლაძე და როგორც თავად თქვა, ყველას გვისურვა რომ მხნედ ვიყოთ, რომ აუცილებლად გავიმარჯვებთ და მთავარი სათქმელი არის ის, რომ ჩვენ გვინდა ევროპულ ქვეყანაში ცხოვრება, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ყველა სურვილი არის ევროპულ სამყაროში ცხოვრება და რაც მთავარია, დღეს აქ დგას არა მარტო ბათუმი, არამედ მთელი აჭარა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ამ ადამიანებს ყველა მუნიციპალიტეტებიდან და მიხარია, რომ დღეს აჭარა ერთად ამბობს, რომ კი ევროპას და არა რუსულ რეჟიმს. მადლობ.